შინი ბათუმში ანსამბლი საზაფხულო ტურნეს მესამე კონცერტს ახალ ბულვარში ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართავს. მუსიკოსები მაყურებელს ბევრ სიურპრიზს და ახალ სიმღერებს ჰპირდებიან. ერთი ხმა, ასე ქვია პროექტს, რომლის ფარგლებშც მომღერლები საქართველოს ქალაქებში მოგზაურობენ. მეცხრე არხთან პროექტის ორგანიზატორები აცხადებენ, რომ ეს რომელიმე პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერი აქცია არ არის და კონცერტებით მომღერლები მოსახლეობას არჩევნებზე მისვლისაკენ მოუწოდებენ. დღესვე ბათუმის ბულვარში კონცერტის სარეკლამო ფლაიერები დარიგდა. კონცერტი ბათუმის ამფითეატრში ხვალ საღამოს 8 საათზე დაიწყება. ეს არ არის არც ერთი პოლიტიკური მხარის აგიტაციური ხასიათის აქცია. ამიტომ მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომ აი ამ აქციის ფარგლებში გაერთიანდნენ, მიუხედავად პოლიტიკური მწამსისა. ის ვინც გაბედავს და წამოვა კონცერტზე, გადაწყვიტოს ერთი რამე. ამ პროექტს ქვია ერთი ხმა და ჩვენ თითოეულის ხმა გვჭირდება, მუსიკალურად ამჯერად ხვალ. ძალიან შევეცდებით, ისიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ვახერხებთ იმას, რომ ამღერებთ პუბლიკას ჩვენთან ერთად და ვეუბნებთ, აი ესეთია ქართული ჰანგი და მოსინჯეთ.